მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ CS:GO სკინზე, სადაც დეპოზიტზე გვაქვს $1000. მოკლედ, წინა ვიდეო ბევრმა ვერ ნახა, რატომღაც არ ვიცი, ხა თამნეილსაც კარგს გავაკეთებ და ყველაფერი რომ ბევრმა ნახოს. ახალი გათამაშება დაგვემატა. აგერ დავამატე ძალიან იაფად $5, კიდე ერთი დანა, ანუ $5 რო დაადეპოზიტოთ, ესენი 3 დოლარებში მაქვს. $5 რო დაადეპოზიტოთ, სამივეში მიიღებთ მონაწილეობას, ანუ ამ სამიდან შეიძლება ერთ-ერთი მოიგოთ. ერთ სკინი უკვე გაგვითამაშდა. ასე რომ ძალიან იაფია, აღწერაში იქნება ჩემი პრომო კოდი და ნებისმიერ დეპოზიტზე პრომო კოდი აქ უნდა ჩაწეროთ 00. იქიდან რომ გადმოხვალთ ლინკით, ეგ უკვე გააქტიურებული იქნება, მაგრამ ვისაც შეგიძლიათ რომ გააქტიუროთ, აქ უნდა ჩაწეროთ 00, გააქტიურებთ და ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 10% ზემოდან, 50 ცენტს გაჩუქებთ ისე, ვინც პირველი იქნებით ამ საიტზე. კიდე რა არის? ხო, და გათამაშებაში თქმა უნდა მიიღებთ მონაწილეობას, ეს რაღაც ზემოდან დაგრჩევათ. ასე რომ დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, გათამაშებაში მიიღეთ აუცილებლად მონაწილეობა, იმიტომ რომ ძალიან დიდი შანსია რომ ესე დეპოზიტზე უცბად დაგიჯდეთ ნებისმიერი აქედან დანა ან M4. უბრალოდ დეპოზიტზე არის ბონუსად ეს გათამაშება. მოკლედ, დაალაიქოთ ეს ვიდეო, არხი გამოვიწეროთ, კიდე გეტყვით ორი სიტყვით პირად სვაპზე. ეს არის ამათ შვილობილი საიტი, სადაც შეგიძლიათ დაატრეიდოთ თქვენი სკინები, ან გადაცვალოთ სხვა სკინებში, გაყიდოთ, შეიძინოთ, გამოიტანოთ და რავი. აქაც დეპოზიტზე არის 35% ჩემი პრომო კოდით, აღწერაში იქნება აუცილებლად და $10 ისე დაგემატებათ კიდე ზემოდან. მოკლედ, აქ შეგიძლიათ გადაცვალოთ სკინები, იყიდოთ, გაყიდოთ და ასე შემდეგ. კაი, პირად სვაპი გვეყოფა. ეხლა დავიწყოთ. აქ მინდოდა დღეს გამეკეთებინა case battle. ერთ battle-ს გავაკეთებ, სადღაც 20, ანუ იაფიანებს აღარ ჩავდებ. დაახლოებით რო იყოს 20, აი ესე იყოს, 20 დოლარიდან ჩავსვამ სკინ, ესა კეისებს, ზოგს ორს, ზოგს ერთს და ვნახოთ რა გამოგვივა. კაი. მოდი, Tin Star-ი ჩავსვათ ერთი. ეს კეისი ორი ჩავსვათ. ეს ჩავსვათ, ეს ჩავსვათ. ეს ჩავსვათ. ლუნარიც ჩავსვათ, ესეც ჩავსვათ. ბრავოც, რამდენ დოლარზე ვართ? 278-ზე ვართ ჯერჯერობით. აქედან მოდი Divine ჩავსვათ, ანარქია ჩავსვათ, რადიაციაც ჩავსვათ და მე მგონი ხო არ გვეყოფა. აი ეს ლაქშერიც ჩავსვა და ვსო, აქეთ უკვე ძალიან გაძვირდება და ძალიან გაგვექცევა თანხა, რომ მერე კეისებიც გავხსნათ კიდე. კაი, ეს კეისები დავამატოთ, აქ გვინდა ჩვენ აუცილებლად ერთი ერთზე თამაში, ფრივეითი იყოს და მოდი დავიწყოთ. რომელი ბოტი ავირჩიო? ვფიქრობდი ეხლა მაგას. ჩვენი ერი კაი ძვირიანი ის გამოგვივიდა. მოდი ალექსა იყოს. აბა ვნახოთ რას ვმიზავთ. ვა, ვაგებთ. 35 დოლარი უნდა ვუტან დამპალს. ეს რა არის? 13, 12. აუ, კაი, ეხლა რამე დამიგდე მეც თო. ყველაფერი ნახე რა ძვირიანი დავუტე იმას ჩემთან შედარებით. აა, გაბანძდა. აა, და შე ამას მაინც ძვირიანი დავუგდო, გასაგებია. კარგი. ვა. ვა, ამასაც აა, წავაგეთ რა. დავაი, ეგრევე, ბარემ ეგრევე გეთქვა, რომ უნდა წაგეგო და ვსო. შეხედე ამას, რეებს უგდებს შე. რამე დანა გვინდა, ან რამე ისეთი ძალიან ძვირიანი, თორე ჯიჯია ეს. აქ მიდი. არა, აუ, ეს რაღაც 155 დოლარი. მე 100 დოლარი დამინდა, ნიჩევო. აი, მაინც ძალიან ვაგებთ, აზრი არა აქვს. შეხედე, შეხედე. კაი ფული წაიღო ეხა ამ 500 დოლარიდან რა, ამან. ნახე კიდე 47 დოლარიანი, რა ყველაფერი ძვირიანი რა, სად იპოვა, ნახე კიდე ხელთათმანი დავუგდო, გავგიჟდები. 253 დოლარი, რამდენი წაიღო? 1055 დოლარი წაიღო. ხო, ნუ ერთით მეტი წაიღო, რაც დაჯდა რა. საღოზო, ამას დაუყარა ყველაფერი. რა სისულელე იყო ეხა ეს? ეს სკინები მე დამრჩა? მოდი შევაგდოთ. მოდი გავყიდოთ რა, მეზარება ძალიან პატარა ისაა. 5 დოლარი საათ ან სულ. კაი, წავედით კეისებში.. მოდი ერთი ეს გავხსნათ. აუ რა ვქენი, სამი ცალი უნდა გამეხსნა. ეს რა ღირს? $12, ხო? გამახსენდა. 11. კარგი, მოდი ელეგანტი გავხსნათ ორი ცალი. გვაჩერდი? ესენი წესით ძვირი უნდა ღირდეს 30 დოლარში 51, ხო, ნუ პროფიტი გვაქვს. კარგი, ლუნარი აბა მოდი. ორი ცალი. იქით ჯობია რომ გადახვიდე. მაგრამ მაინც პროფიტი გვაქვს, მშვენიერი და. კაი, მოდი ლაქშერი გავხსნათ ერთი. აა, ეს არ ღირს ძვირი, ხო. ყველაზე იაფიანი ესაა. 13 დოლარიანი. კარგი, მოდი გავხსნათ ეს ორი ცალი. ეს 50 დოლარის დაახლოებით თუ კაი ხარისხია. 13 დოლარი. ფილდ ტესტერი დააგდო. კაი, მოდი აბა ეს გავხსნათ ბუსტ, არა, მოიცა ეხლა დავიტოვებ მე ფულს და იქ ჩავალ და იმეებს გავხსნი დალშე. ეს იმას დაუგდო ძვირი იყო, აბა ჩემს არა დააგდო. Well-worn-ი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, რა თუნდა მაგას ბაზარი. მოდი M4 გავხსნათ სამი ცალი ესე და აბა დავაი. ჩავგაპროფიტნე. ეს ის არაა ხო ძვირიანი რომელიცაა? არა. კაი, აბა ერთიც, იმიტომ რომ პროფიტი გვაქვს. არც ეს არა. აი ესაა, გრიფინი, მე მგონი. რა ხდება ტო? რაღაცა პროფიტებს ვისვრით. აქ არ არის პროფიტი. კაი, ერთიც და ვსო. იქით გადადი, გადადი, გადადი. აი ეს არის მე მგონი. მაგრამ არ არის. კაი. ეს გვეყოფა. ეხლა გავხსნათ, მოდი AKM სამი ცალი ბუსტით 42 დოლარად. და კაკრას კიდე ერთი გახსნაც გვრჩება. ეს რა ღირს? 10 21, რამდენი ისე გავხსენით? 42-ში და 32 და კაი, ერთიც და ვსო. ერთიც და ვსო, ისე ვიძახი, თითქოს მეტი გქონდეს კიდე. წავედით. არ იქნება ეს, ხო, ცოტა. კაი, წავედით აპგრეიდში. აპგრეიდში რამენაირად უნდა ვივაშკაცოთ ეხლა ჩვენ. ესეც მივამატოთ და 5x-ში მარჯვნივ იყოს. მარცხნივ ვფიქრობდი არ და დავაგდებდი მარცხნივ. დავატირე. კაი, 73 არა და 86 2x-ში. მოდი ეს იყოს და მარცხნივ. კიდე მარჯვნივ დავაგდო. ეს უკვე მთელ თავს. 100 დოლარი 2x-ში. მარცხნივ. ძლივს. რა ვიცი. საუ. კაროჩე, აქ თუ 2000 არ ავიდე უყურეთ ხალხო ეხლა რა. უყურეთ ეხლა. 127-იც 2x-ში. ეს მარჯვნივ აუეჭველი უკვე. გადადი, იდეალური. ეხლა ნახეთ რა ხდება. ეს ორიდან ერთად არის 450, ხო? ორი აპგრეიდი გვინდა. ორად ორი. მარცხნივ ეს დაგვერხა. მარჯვნივაც კი ვერ ვაგდებდით. არ უშვის. მოკლედ დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ რა. აღწერაში იქნება ჩემ პრომოლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ, მიიღებთ გათამაშებაში მონაწილეობას, თან დაგერიცხებათ 10% ზემოდან და 50 ცენტს ისე გაჩუქებთ, ვინც ახალი იქნებით ამ საიტზე. შეგახსენებთ კიდევ, რომ ახალი სკინი დაგვემატა გათამაშებაში, გაგვიგრძელეს კონტრაქტი და როგორც ხედავთ, ისევ დავიწყეთ ვიდეოების დადება. ცოტა ხანში სკინსაც გავიტან, ველოდები იქითათვის დასაწყისს, რომ რა სკინიც მინდა ის გავიტანო აუცილებლად და არა რაღაც 250, 250, ეგრევე 750-იან კაი დანას გავიტან. რაც შეეხება გათამაშებას, 247 დოლარიანი დანა დავამატეთ, იმ თვის დასაწყისში კიდე ერთს დავამატებთ და კიდე ერთს დავამატებთ. მოკლედ კიდე სამი დანა დაემატება. ნუ დანას ვფიქრობ, ნუ და დანა ყველაზე ისეთი რაღაცა არის. ასე რომ 5 დოლარით შეგიძლიათ მიიღოთ გათამაშებაში მონაწილეობა, სამივე ამ სკინის მოგების შანსი გაქვთ დეპოზიტზე. მე დღეს დაგემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებულ გათამაშებას. კარგად იყავით, ბაკა.